მოდით, დრო რომ არ დავკარგოთ, მე პირდაპირ გადავალახლა საუბარზე. და დღეს ნუ ვისაუბრებთ ტესტ კეისების შედგენის ტექნიკებზე, როგორ და რანაირად უნდა ვიფიქროთ და როგორ დავწეროთ სწორად. ეს ერთგვარი ენერჯაიზერი, ჯერ ცოტა რომ გაგართოთ, სანამ გადავალთ უშუალოდ საქმეზე. Რომ ერთ ტიპი წერს ტვიტერზე, რომ ჩემი ყოფილი შეყვარებულიო, მოდის იგივე კომპანიაში, სადაც მე ვარ დეველოპერი, QA ტესტერად მოდის. და უბრალოდ მე ვერ ხვდები ბოლო დროს, რატომ აქვთ ესეთი გართულება. მართლა, იმიტომ რომ მე ვინც ტესტერის შემოხედია გარშემო, ყველას აქვს კარგი ურთიერთობა დეველოპერებთან და პირიქით, რა ვიცი. თუ არ მეთანხმებით, შეგიძლიათ ჩანში მომწეროთ. ხო, ეხლა რა არის ტესტ კეისი? ეს შეკითხვა თქვენთან არის, მაინტერესებს გავიგოთ თქვენი აზრი ამის შესახებ, რამდენად ხსმენიათ რა არის ტესტ კეისი, ვინმე თუ არის ახალი ამ სფეროში და როგორ წარმოგიდგენიათ რა არის და გამოცდილებმა შეგიძლიათ მომწეროთ. ანუ ვისაც არ გერიდებათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მიკროფონი ჩართოთ და ისე თქვათ. აი. ეტყობა რომ ინიციტ რა არის ეს კეისი. მოკიტო მე აგიხსნით ცოტა ხანში. აქვე მაქვს შეკითხვა ჩეკლისტზე. ა უკაცრავად საბა მოგწერა დოკუმენტი, რომელიც აერთიანებს კონკრეტული სცენარის გარშემო არსებული დეტალების ერთობლიობას. მაგალითად expected actual results operating system version and so on. კი ბატონო, შენიერი პასუხია. და ჩეკლისტი რა არის? შეიძლება თქვა გამარჯობა. კი, რა თქმა უნდა, სავა, გამარჯობა. კი, ჩემ გამოცდილებიდან ჩეკლისტებს ვიყენებთ ხოლმე მაშინ, როცა უბრალოდ დრო არ გვაქვს და დროში ვიწობთ და ტესტ კეისის დაწერის ის არ არის უბრალოდ დრო. ჩეკლისტი უფრო პრიმიტიული ვარიანტია და უფრო ნაკლები ფილდები აქვს ხოლმე როგორც წესი. მაგრამ კონცეპტი მგონი ერთ და იგივეა ქორივეს. აღწერს პრობლემას, როგორ მივიდეთ პრობლემამდე და როგორ, ანუ ხო, მედიაში ეს ორი უფრო. კარგი, მადლობა. ძალიან კარგად განმარტე საუბარ, შენ რა არის ჩეკლისტი და ტესტ კეისი. და პრინციპში უკვე ახსენე კიდევაც რა განსხვავებაა ტესტ კეისისა და ჩეკლისტის შორის. ახლა მე რომ ვილაპარაკო ამ ყველაფერზე, ტესტ კეისი არის დოკუმენტი, რომელიც დეტალურად აღწერს ქმედებებს და მოსალოდნელ შედეგებს. ანუ expected result რაც არის. და ჩეკლისტი არის უბრალოდ გასატესტი ფუნქციონალის ან სცენარების სია, ჩამონათვალი, რომელსაც მიხვდით, რომ ეს არის გასაკეთებელი, ეს არის გასაკეთებელი და კი არა, ეს არის გასატესტი, ეს არის გასატესტი, რაღაც კონკრეტული რაღაცები და ეს კეისის შემთხვევაში ეგ არის უშუალოდ ნაბიჯები, ინსტრუქცია რა როგორ გააკეთოთ. აი, IKEA ყოველას გსმენიათ, ხო? IKEA მაღაზია, რომელიც საქართველოში რატომღაც დღემდე არ არის. აი, IKEA-ში რომ მოყვება ინსტრუქცია, აი, ასეთი ინსტრუქცია არის ტესტ კეისი. და ინსტრუქცია რო არ იყოს ასეთი დეტალური, ვერ გააკეთებდი. ვერ აწყობდი ამ ყველაფერს. ანუ ტესტ კეის ჩვენ აღწერთ იმდენად დეტალურად, რომ ჩვენი გუნდიდან ან გუნდის გარედან ვინმე რომ შემოვიყვანოთ, დავსვათ კომპიუტერთან და ეს ტესტ კეისი ვაჩვენოთ, ან
არაერთი ტესკეისი, არამედ რამდენიმე ტესკეისი, ძალიან მარტივად და ჩვეულებრივად გააკეთებს ამ ყველაფერს, ანუ გატესტავს ამ ტესკეისის მიხედვით, ასე ვთქვათ. და ჩეკლისტის შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ჩამოვწერთ, რომ ჩვენ გვინდა რაღაცის გატესტვა. და ჩეკლისტის მიხედვით ის ადამიანი, ვინც არ იცის ამ პროგრამაში რა ხდება, რა როგორ მუშაობს, ვერ გატესტავს ამ პროგრამას. და საბა მართალი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ჩეკლისტ ჩვენ წერთ მაშინ, როცა ტესკესის დაწერის დრო არ გვაქვს. იმიტომ რომ ტესკესი არის დეტალური და უფრო შრომატევადი. ახლა მინდა კითხოთ, რა პარამეტრებს, უფრო სწორედ, რა შემადგენელ ნაწილებს მოიცავს ტესკეისი. ეგეც შეგიძლიათ მიკროფონი ჩართოთ და ისე თქვათ. ანუ ტესკეისი რაღაცისგან შედგება, ამიტომაც არის ასეთი დეტალური და აი, რისგან შედგება, ეს მაინტერესებს თქვენგან. თუ არ იცით, არა უშავს, იმიტომ რომ შემდეგ სლაიდზე ამას გავივლით. რახან პასუხი არ არის არსაიდან. გავიაროთ ეგეც. პირველ რიგში ტესკეისში გვაქვს ტესკეისის ნომერი, ან ინგლისურად შეიძლება ვთქვათ ID. შემდეგ მოდის ტესკეისის მოკლე აღწერა. აი, ჩათვალეთ, რომ აი ჩეკლისტში, რასაც წერთ, ჩეკლისტის ეს ტექსტი არის ტესკეისის მოკლე აღწერა. მაგალითად, დოკუმენტის წაშლა კონტექსტური მენიდან, ან დოკუმენტის წაშლა დელით ღილაკით. აი, ვთქვათ ეგრე. მე მოდის წინაპირობა, რაც ნიშნავს იმას, თუ რა არის ისეთი აუცილებელი, რაც უშუალოდ ტესტამდე უნდა გაკეთდეს. აი, წინაპირობა ხანდახან შეიძლება ჩაიწეროს ნაბიჯებშიც. მაგრამ არა ყოველთვის. მაგალითად, თუ გვაქვს ესეთი რაღაცა, რაღაც რეალურად ნაბიჯებია გასაკეთებელი ამ წინაპირობისთვის. თუ ამის გაკეთება ჩვენ შეგვიძლია ერთი კვირით ადრე და მერე გავაკეთოთ ნაბიჯები, მაშინ ეგ იქნება წინაპირობა. თუ ამის გაკეთება შეუძლებელია ერთი კვირით ადრე და აუცილებლად მაინც და მაინც, აი ამ უშუალო მომენტში უნდა გაკეთდეს, აი უშუალოდ ტესტის შესრულების და გავლის დროს, მაგ შემთხვევაში ეს წინაპირობა კი აღარ არის, არამედ უკვე ნაბიჯებია. გვაქვს ასევე სატესტო მონაცემები, მაგალითისთვის, როდესაც ჩვენ ვწერთ როგორ, ან ტესტ кейს ლოგინის გვერდისთვის, ანუ სადაც ჩავწერთ იმეილს, პაროლს და მაგალითად ვაწვევით enter ღილაკს, ან იქ ლოგინ ღილაკს. ამ შემთხვევაში ეს სატესტო მონაცემები იქნება სატესტო იმეილი ვთქვა და სატესტო პაროლი. იმიტომ რომ უკვე უნდა არსებობდეს ეს კონკრეტული რაღაცა ბაზაში ვთქვა, და ჩვენ დაგვჭირდება ამ უშუალო ამ user-ნეიმით დალოგინება. და ჩვენ თუ არ გვაქვს ამის მონაცემები, ჩვენ ამას ვერ ვიზამთ. და ამ შემთხვევაში ზუსტად წინაპირობა შეიძლება იყოს ის, რომ აი ხო, წინაპირობა შეიძლება იყოს ზუსტად user-ის შექმნა, რომ user-ი უნდა არსებობდეს და უკვე უნდა იყოს დალოგინებული ადრე ერთხელ მაინც. და შემდეგ აი ამ users ჩვენ ჩავწერ სატესტო მონაცემებში და აი მერე უკვე ამ დალოგინების ფუნქციონალს გავტესტავთ ნაბიჯების მიხედვით. შემდგომი პირობა, ანუ post conditions, რასაც ეძახიან, ეს არის
ნაბიჯების და მოსალოდნელი შედეგის შემდეგ რა ხდება? მოსალოდნელ შედეგს მაგალითად რომ მიიღებ, ან ხანდახან მოსალოდნელი შედეგი რო არ ემთხვევა არსებულ შედეგს, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ამ შემთხვევაში როცა რაღაც შედეგს მიიღებ, მერე უნდა განახორციელო ეგ შემდგომი პირობა. ეგ ხდება იმ შემთხვევაში, როცა ცვლილ იმდენად რაღაც ძალიან ისეთი ცვლილება განახორციელე, რომ შეუძლებელია შემდეგ მუშაობა. თუნდაც მაგალითად ავტომატიზაციის დროს. ახლა ჩვენ გვაქვს მაგალითად რაღაცა იმეილი, ამ იმეილში არსებობს ინბოქსი და აი ერთადერთი იმეილია ამ ინბოქსში, ვთქვათ. და ავტომატიზაციაში ჩვენ რა გვიწერია? ჩვენ გვიწერია, რომ მოდი ეს იმეილი უნდა წავშალოთ. ჩვენ თუ წავშლით ამ იმეილს, ინბოქსში აღარ დარჩება არაფერი იმეილი, ანუ წერილი აღარ დარჩება, შესაბამისად შემდეგ ამ ავტომატიზაციის შემდეგ execution-ზე ჩვენი ტესტი ჩავარდება უბრალოდ და არ ანუ fail იქნება და ჩვენ დავიწყებთ იმის ფიქრს, ნეტა რატო ჩაფეილდა ეს ტესტი. ამიტომ ეგ შემდგომი პირობა ძალიან მნიშვნელოვანია ავტომატიზაციისთვის და ეს შემდგომი პირობა ავტომატიზაციაშივე უნდა განახორციელოთ ისე, რომ აი როცა წავშლით ამ იმეილს, აუცილებლად იმეილი უკან უნდა დააბრუნოთ ინბოქსში, რომ ინბოქსში უკვე იყოს ეს იმეილი შემდეგ განხორციელებისას, რომ არ დაგვჭირდეს იმის ფიქრი, რომ აი რატო ჩავარდა ეგ ტესტი. ხო, მოსალოდნელ შედეგზე ვილაპარაკე უკვე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვირავ. მოსალოდნელი შედეგი ეს არის, რასაც მოველით რეალურად ამ ტესტ кейსიდან. რაღაცას ვაკეთებ, რაღაცას ვამოწმებთ და რასაც ვამოწმებთ, საბოლოო ჯამში მოსალოდნელი შედეგი არის ის. არსებული შედეგი ეს იმ შემთხვევაში იწერება, როცა უკვე ჩვენ გავდივართ ამ ტესტ кейს. და თუ მაგალითად ჩავარდა ეგ ტესტ кейსი, ამ შემთხვევაში წერთ არსებულ შედეგს, რომ აი არასწორია, ხანდახან ბაგ რეპორტის ნომერსაც ვაწერთ, რომ აი ამ ბაგ რეპორტში დავწერ აი ეს შექმენი ეს ბაგი, ვთქვათ. და ასეთნაირად არსებული შედეგი იწერება. ნუ ეგ ასევე მოქმედებს სხვადასხვა კომპანიაში სხვადასხვანაირად ხდება ეგ ყველაფერი. ასე ვთქვათ. და შესაბამისად არსებული შედეგს რო ჩავწერთ, აი მაგალითად თუ გვინდა დოკუმენტის წაშლა და ჩვენ წერს, რომ აი წაშალე დოკუმენტი ეს кейში, მაგრამ უფრო დეტალურად, რასაც მე ან განვიხილავ ცოტა ხანში. შემდეგ ჩვენ ვაჭერთ ამ წაშლის ღილაკს და არსებული შედეგი შეიძლება იყოს, რომ კიდე ანუ კი წაიშალა იქ ტესტში თუ recycle bin-ში კი აღმოჩნდა ეგ წერილი იქნება თუ დოკუმენტი იქნება, მაგრამ არს ანუ დარჩა კიდევაც, ანუ დუპლიკაცია მოხდა ამ დოკუმენტის ან იმეილის. ეგ არის უკვე არსებული შედეგი, რომელიც არ ემთხვევა მოსალოდნელ შედეგს და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ტესტის წარუმატებლობა, ანუ the test case failed. ინგლისურად რომ ვთქვათ. ბევრი რომ არ ვილაპარაკო ეს question-ების შემდეგისთვის შეინახეთ თუ შეიძლება. და ახლა ბევრი რომ არ ვილაპარაკო, გადავიდეთ უშუალოდ ეს кейსის შექმნის პროცესზე და მე ამას გავაკეთებ Excel-ში და ხა არ გამოვიყენებ არანაირ სხვა თულებს, არც test trails, არც test completes და არც X-rays, იმიტომ რომ დღემდე ძალიან ბევრ კომპანიაში არის ისე, რომ იყენებენ spreadsheets Excel-ს და შესაბამისად კარგი იქნება, რომ ვიცოდეთ ეს ყველა პარამეტრები
და შემადგენელი ნაწილები ეს კეისის, რომ შემდეგ ამ Excel-შივე ავაგოთ ცხრილი აი ამ შემადგენელი ნაწილების მიხედვით. ახლა მე ერთი წუთი შევწყვეტ ამის პრეზენტაციას და გადავიდეთ Excel-ის ვარიანტზე. ერთი წამით ვიპოვო. ასეთი Excel-ი გვაქვს. მოდი გავოდით უფრო ჩანდეს თქვენთან კარგად. ჩვენი პირველი პარამეტრი რაც იყო test case-ის ID, ხო? Test case-ის ნომერი. და შეგვიძლია უბრალოდ ჩავწეროთ ან აი ესეთნაირად, ან ნებისმიერად მთავარია გასაგები იყოს. ან სკოლაში როგორ გასწავლიან ნომერი ისეთნაირად. შემდეგ მოდის test case-ის მოკლე აღწერა. სიტყვა test case აღარ გამოვიყენებ, იმიტომ რომ ისედაც გასაგებია რაც არის. დავწეროთ მოკლე აღწერა. შემდეგ ჩვენ გვაქვს preconditions. ანუ წინაპირობა. შემდეგ არის მონაცემები. ნაბიჯები. შემდგომი პირობა. აჰა. ნაბიჯებს და შემდგომ პირობას შორის მე ჩავწერდი მოსალოდნელ შედეგებს. შედეგები. ეს აი აქ უკვე შემდეგ ჩვენ გვაქვს რა? ჩვენ გვაქვს იმისათვის რომ ვიცოდეთ რა ვერსიაში რა გაიტესტა, როგორ გაიტესტა და რაღაცნაირად ხო უნდა დოკუმენტირდეს ეგ ყველაფერი. აი აქ გვაქვს მაგალითისთვის სახელი, ვინც გაიარა, ვინც ქნა იმის ამ test case-ის execution რაც არის. შემდეგ არის აქვე შეგიძლია ჩაწეროთ თარიღი, ეგეც შესაძლებელია. შემდეგ მოდის ეს pass or fail. ქართულზე ვერ თარგმნე ეს მაინც და მაინც საბოლოო ჯამში. და შემდეგ თუ ისევ Excel-ში ხართ, ვთქვათ ხარფესის ნომერი. დავიწყოთ. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია გქონდეს სხვადასხვა ესეთი Excel-ის ფაილები, მაგალითად სხვადასხვა მოდულებზე. აი რამხელა არის Google-ი, რამხელა არის Facebook-ი? კი, ისინი არ იყენებენ სავარაუდოდ Excel-ს. მაგრამ ნუ მაინც, იმიტომ რომ შეიძლება inbox-ისთვის გქონდეს ცალკე ფაილი, მე recycle bin-ისთვის კიდე ცალკე ფაილი და ასე შემდეგ. და ჩვენ უნდა გარკვევით ვქნათ რა, რომ ნომერი, ანუ ID ამ test case-ის უნდა იყოს უნიკალური. ანუ ყოველ test case-ს უნდა ჰქონდეს თავისი უნიკალური ID. Test trail-ში სავარაუდოდ თავისად ანუ ავტომატურად იძლევა. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში Jira-ში გვაქვს ინტეგრირებული X-ray და X-ray-ში როცა test case ვაკეთებთ, ეგ ავტომატურად Jira-ს ნომერს აძლევს, როგორც ჩვეულებრივ tickets. ანუ ყველას აქვს თავისი ინდივიდუალური ნომერი და ახლა ხან მან ხელით ვაკეთებთ.
აუცილებლად ჩვენით უნდა ჩავწეროთ. და რაღაცნაირად უნდა მოვიფიქროთ. მე ვფიქრობ ასეთნაირად, ზოგადად უნიკალური რომ იყოს რაღაცა, მე ვიყენებ დროის, თარიღის და დროის კომბინაციას. აი, მართლა ძალიან უნიკალური რო იყოს და ეს იმ შემთხვევაში თუ არ გჭირდება მაინც და მაინც იმის დატრეკვა, რომ ეს არის მაინც პირველი ტესტ кейსი, მეორე ტესტ кейსი, მესამე ტესტ кейსი და ასე შემდეგ. ხანდახან ეგეც მნიშვნელოვანია, მაგრამ ახლა ხანდახან არა და თუ არ არის მნიშვნელოვანი და თუ გჭირდება ახლა უნიკალური, შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთნაირად. აი, რა მიწერი აქეთ? 11 13 2021 6 28. ოკეი? და დავწერთ. 11 13 2021 6 28 ახოთ არ უწერ, იქიდან გამომდინარე რომ 6 28 შეიძლება იყოს დილითაც, ამიტომაც დავწერთ 18 29 არის მეტუმეტეს. ესეც ნაირად. Cute. კაი. გავაკეთოთ მაგალითისთვის ერთი. მაინც. ახლა ექსელი ამის საშუალებას არ გვაძლევს. მოკლე აღწერაში რა გავტესტოთ ახლა ჩვენ? მოდი ჩვენ გავტესტოთ რამე. აი აქ სად არის? გვაქვს რაღაცა, თქვათ. ფოლდერი. ამ ფოლდერში ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ რაღაც სხვადასხვა სახის დოკუმენტები, ხო? და ჩვენ გვჭირდება აი ამ დოკუმენტის წაშლა. ესე იგი, ჯერ ვფიქრობთ ეს იმ შემთხვევაში თუ გვაქვს რა უკვე სოფტიმზად და გვეხმარება რომ სწორად ახვწეროთ ტესტ кейსი. თუ არ გვაქვს მაგ შემთხვევაში ვეძებთ ამ ყველაფერს დოკუმენტაციაში და requirement-ებში. ამ შემთხვევაში ახლა another ვთქვათ, აი ეს წაშლა მინდა და როგორ შეგვიძლია წაშლა? ჩვენ შეგვიძლია წაშლა ამის აი ამ კონტექსტური მენიუთი ღილაკი დელიტით. ჩვენ შეგვიძლია წაშლა კლავიატურაზე დელით ღილაკი რო არის იმის. ახლა წავიდეთ აქ ribbon bar-ში, აუცილებლად უნდა იყოს რაღაცა. აი დლით არის, ასევე არსებობს ამის ვერსია recycle, ანუ recycle bin-ში გადადის და permanently delete. ამას თავი დავანებოთ. ეხ ესე იგი, როგორ ვიწყებთ ამ test case-ის წერას? precondition-ში ჩვენ გვჭირდება, რომ folder-ში უნდა არსებობდეს რაღაცა დოკუმენტი, ხო? მაგრამ მოკლე აღწერა ჩვენ გვინდა რა? დოკუმენტის წაშლა. წაშლა folder-იდან. ავის ну, вот так и იყოს. ახლა არ დავეცა ფოლდერი ქართული სიტყვა თუ არ არის ქართული სიტყვა. წინაპირობა. მაგ წინაპირობა იქნება, რომ დოკუმენტი უნდა არსებობდეს ამ ფოლდერში. ერთი დოკუმენტი მაინც. მოდი ამას ამ ყველაფერს ფრებს გავუკეთებ. ეს დავწერეთ, ხო? ეს შემდეგ მონაცემები რა გვაქვს? ამ შემთხვევაში მონაცემები არ არის ჩვენთვის აქტუალური, იმიტომ რომ ჩვენი მიზანია უბრალოდ გავტესტოს დოკუმენტის წაშლა. რა დოკუმენტი არ აქვს მნიშვნელობა? ამიტომ ჩვენ მონაცემებს გამოვტოვებთ, ან უბრალოდ დავწერთ NA-ს, like not applicable. ესე თქვა. ახლა გვჭირდება ნაბიჯები, ხო? პირველი ნაბიჯი არის, რომ
რა გჭირდება, როცა მაგალითად არ არის ეს ფოლდერი, ეს ფანჯარა გახსნილი, ხო? ჩვენ გჭირდება, რომ Windows Explorer-ი გავხსნათ და შევიდეთ ფოლდერში. და რა ვწერთ? ახლა რომელ პირში დაწერთ? არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ინგლისურად ამ მხრივ არის უფრო მარტივი ამ ყველაფრის გაკეთება, მაგრამ ახლა კიდე ქართულად ვაკეთებ ამას. გახსენი Windows Explorer. გვიწევს ისევ ინგლისურად გადასვლა. ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯი იქნება რა? ესე იგი, მოვდივართ აქეთ. მაგრამ ჩვენ როცა ვხსნით მაგალითად აქეთ Windows Explorers, ჩვენ ვერ ვხედავთ აქ ამ ფოლდერს. ჩვენ გვინდა უშუალოდ შიგნით ფოლდერი, რაც არის ამ ფოლდერის შიგნიდან დოკუმენტის წაშლა. შესაბამისად, ჩვენ ვაკეთებთ, მივდივართ რაღაც ფოლდერამდე, ხო? აქაც არა აქვს მნიშვნელობა რა ფოლდერია, მთავარია ფოლდერი იყოს და ამიტომაც მონაცემებს არ ვეხებით. გახსენი ფოლდერი, ხო? გახსენი ფოლდერი. შემდეგ ხდება ეგეთი რაღაც. აქვს ჩვენ უკვე ფოლდერი გახსნილი და ვხედავთ ამ დოკუმენტს, მაგალითად ენაზარს. ჩვენ უნდა ავარჩიოთ ეგ დოკუმენტი, ხო? ირჩიე დოკუმენტი. ერთი დოკუმენტი. იმიტომ რომ ერთის წაშლა გვინდა. აქეთ ეს ნაბიჯები რომ დავწერე, მაგას ყოველს უნდა შევუსაბამოთ რეალურად მოსალოდნელი შედეგი. და პირველი მოსალოდნელი შედეგი იქნება, რომ Windows Explorer-ი გაიხსნა, ხო? Windows Explorer გაიხსნა. შემდეგ არის მეორე. მეორე არის გახსენი ფოლდერი. ფოლდერი გაიხსნა. ასაგებია, რომ ზოგისთვის შეიძლება იყოს ეს ძალიან ცხადი და ისედაც გასაგებია და აი რატო არ წერთ და რაღაცა, მაგრამ ტესტირებაში რა გვაქვს ერთ-ერთი მთავარი ის, რომ ყველაფერი უნდა იყოს გარკვევით დაწერილი და არაფერი არ უნდა იყოს ნაგულისხმევი. ყველაფერი უნდა იყოს დაწერილი, ისევ ვიმეორებ. მესამე, არჩი ერთი დოკუმენტი. დოკუმენტი არჩეული არ ვთქვათ. შემდეგ მეოთხე, როგორ გვინდა ამ დოკუმენტის წაშლა? Another. აი ესეთნაირად კონტექსტური მენიდან? ხო, მოდი წავშალოთ კონტექსტური მენიდან, რატომაც არა. შესაბამისად, ჩვენ მეოთხე ნაბიჯად ვწერთ. აქაც გააჩნია, ან გამოიძახე კონტექსტური მენიუ ამ დოკუმენტზე, ან ამ დოკუმენტზე დააკლიკე მაუსის მარჯვენა ღილაკით. მაგრამ აქაც პრობლემა გვაქვს, რომ მარჯვენა ღილაკი ხანდახან ყოველთვის მარჯვენა კი არ არის. ანუ არსებობს ცაციები, ვისთვისაც ეს ღილაკების ანუ ის რომელიც ჩვენთვის მარცხენა, ის არის უკვე მარჯვენა და რომელიც ჩვენთვის მარჯვენა, ის არის მარცხენა. ანუ მაუსის მარჯვენა ღილაკით დაკლიკვა არ არის კარგი იდეა. თუმცა მე შემხვედრია ასეთი ვარიანტები. ამიტომ მაინც ჯობია, რომ გამოიძახოთ კონტექსტური მენიუ. ზოგმა შეიძლება არც იცოდეს რა არის ეს კონტექსტური მენიუ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აი შენ უშუალოდ ტესტერი მუშაობ ჩვენთან
კომპანიაში ჩვენ ვიყენებთ ამ ტერმინს კონტექსტური მენიუ და ეს ზოგადად ცნობილია და შენ IT-ში რა ხან ხარ, იცი რა უნდა იცოდე ეს. და ამიტომაც ანუ მაგაზე ახალ ვფიქრობთ და ვწერთ რომ ამ დოკუმენტზე გამოიძახე კონტექსტური მენიუ. მენიუ გამოიძახე. მაგის მეოთხე იქნება კონტექსტური მენიუ გამოჩნდა. ოკეი. და შემდეგ ჩვენ გვაქვს აქ ღილაკი delete. რასაც უნდა დავაჭიროთ, ხო? რაცა დავაჭერთ რა ხდება? It is deleted. და მეხუთე ნაბიჯი იქნება და ჭითე რილაქს ი ლით. და დოკუმენტ უკაცრავად. დოკუმენტი წაიშალა. ოღონდ, ეგ იმას არნიშნავს, რომ მართლა დოკუმენტი წაიშალა. აი, მე დავაჭირე ღილაკ delete-ს. აქედან კი გაქრა, მაგრამ ჩვენ უნდა რეალურად დავწმუნდეთ, რომ ნამდვილად გაქრა, ანუ იმაში, recycle bin-ში უნდა იყოს აუცილებლად. ეხლა მოვძებნოთ, სად არის აქ recycle bin-ი. ჩემი recycle bin-ი სადღაც გამქრალია. ძალიან უცნაურია, მაგრამ კაი, გავაგრძელოთ. მაგრამ ამისთვის რეალურად ჩვენ უნდა წავიდეთ recycle bin-ში, ან trash-ში, ან რასაც ქვია, არ ვიცი რა ქვია, recycle bin urna-ში. ქართულად urna დავარქვათ? დავარქვათ urna. და ანუ ჩვენ ამ დააჭირე ღილაკს delete-ს, ამის შემდეგ უნდა განვახორციელოთ შემდეგი ქმედება. წადი. და გახსენი urna. იმეცინება ამ ქართულ სახელებზე მე თვითონაც, მაგრამ ნუ რა ისო. გახსენი urna. და შემდეგ მაგის მოსალოდნელი შედეგი იქნება, რომ დოკუმენტი არის urna-ში. ეხლა ჩვენი აი ეს ნაბიჯები და მოსალოდნელი შედეგი არის საკმაოდ მზად, მეტნაკლებად. ეხლა მოდი გავაკეთოთ შემდეგი. ეს იგივე დოკუმენტი ავიღოთ და წავშალოთ მაგალითად აი აქ ribbon bar-დან delete-ზე დაჭერით. ეს кейსი არის ამ იმით კარგი, რომ შეგიძლია აიღო ეს ყველაფერი დააკოპირო. ფასვა. და ანუ ბევრი წერა არ მოგიწევს, მაგრამ აუცილებლად არის გამოსარკვევი რაღაც რაღაცეები. ანუ შესასწორებელი. ერთი დოკუმენტი მაინც არსებობს ფოლდერში, კი ბატონო, ეგ არის ჩვენი წინა პირობა. ფრიზ გავაკეთებ. აი ეს. გადასარი. შემდეგ ჩვენ უნდა გავხსნათ Windows Explorer-ი, შემდეგ უნდა გავხსნათ ფოლდერი.
შემდეგ კი ბატონო, უნდა ავირჩიოთ ერთი დოკუმენტი. კი, ეგ არის. არჩეულ დოკუმენტზე გამოიძახე კონტექსტური მენიუ. არა, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ კონტექსტური მენიუ არ გვჭირდება და რა გვჭირდება. ანუ აი აქ რო ვართ და არ ჩანს ეგ ribbon bar-ი, შესაბამისად წერთ რას, დააჭირე home tabs. დააჭირე home. აქ მეოთხე ნაბიჯი მოსალოდნელ შედეგად გვექნება. home tabs. ribbon bar-ი როგორ არის ქართულად, ეგაც არ ვიცი, მაგრამ გავაკეთო ეს ribbon bar-ი. აღმოჩნდა. შემდეგ დააჭირე ღილაკ დელით, მაგრამ კი ვეთანხმები, დელით ვაჭერთ. როცა ვაჭერდი ამ დელიტს, რა ხდება? წაიშალა დოკუმენტი, მშვენიერია. დოკუმენტი წაიშალა, გახსენიო და დოკუმენტი არის ურნაში. მოდი, ეს მომწონს, კარგი მოსალოდნელ შედეგია, კარგი ნაბიჯები. ახლა მოდი ცოტა ავიდეთ მაღლა. ცოტა შევამციროთ ამას. ეს რო ჩანდეს, ორი. აქ წინაპირობა ორივე შემთხვევაში გვაქვს ერთი და იგივე. ესეც უნდა შევცვალოთ, ანუ ეს თუ ერთია, ეს იქნება ორი, ვთქვათ. მოკლე აღწერაში არ გვიწერია დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან და აქ აღწერია დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან, მაგრამ ანუ როგორ ერთგან ჩვენ კონტექსტური მენიუთი წავშალეთ, მეორე ribbon bar-დან წავშალეთ. შესაბამისად, აი აქ უნდა შევცვალოთ და დავაწეროთ, რომ კონტექსტ ფოლდერიდან შეგვიძლია ტირე გავაკეთოთ და დავწეროთ კონტექსტური მენიუ, ან შეგვიძლია კონტექსტური მენიუს გამოყენებით დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან, ეგ უკვე თქვენს სურვილებსა და თქვენს რაც მოგწონთ რა, ამაზე არის დამოკიდებული და მთავარია გასაგები იყოს მოკლე აღწერაში. ამ ჩემ შემთხვევაში მე მინდა კონტექსტური მენიუ დავწერო. ტექსტური მენიუ. ესეთნაირად მინდა. მე ხანდახან აი ესეთნაირადაც წერ. წაშლა არის, მაგრამ აი აქ გამოყოფილი წერია, რომ კონტექსტური მენიუდან არის. და აქაც იგივენაირად, ამ შემთხვევაში ეგ არის ribbon bar. რომ აქედან წავშალე დოკუმენტი. შემდგომი პირობა აქ იქნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენთვის თუ გვინდა ყველა დოკუმენტის წაშლა. მაგალითისთვის. ან უკეთესი ვარიანტი რო გითხრათ, recycle bin-ს მე ხა ვერ გაგიხსნით, მაგრამ ესე წარმოიდგინეთ, რომ recycle bin-ში არის რამდენიმე დოკუმენტი, ხო? მოდი მესამედ გავაკეთოთ. და იქიდან გვინდა ყველა დოკუმენტის restore-ის გაკეთება, ანუ აღდგენა ქართულად. დოკუმენტები ის აღდგენა ურნიდან, ან ურნიდან ვთქვათ. პირობა გვაქვს რა, რომ ურნაში არსებობს რამდენიმე დოკუმენტი. მონაცემების შემთხვევაშიც ეგეც არ გვაინტერესებს ამ შემთხვევაში. და რა გვინდა ჩვენ? გახსენი Windows Explorer-ი. ეგ არის ერთ-ერთი ის, რაც ჩვენ გვინდა. ვაკოპირებ და აქ ჩავსვამთ. აქვე მოსალოდნელ შედეგსაც დავაკოპირებ და ქვემოთ ჩავსვამთ.
შემდეგ რა ხდება? გახსენი ფოლდერი, ოღონდ ამ შემთხვევაში ჩვენ ფოლდერის გახსნა არ გვინდა, ჩვენ გვინდა გახსნათ ურნა. Და შესაბამისად წერთ გახსენი ურნა. Აქვთ ურნა გაიხსნა. შემდეგ ჩვენ გვაქვს რა? ჩვენ გვაქვს რამდენიმე დოკუმენტი ამ ურნაში და ყველა დოკუმენტის მონიშნვა გვინდა, ხო? მესამე ნაბიჯი იქნება მონიშნე ყველა დოკუმენტი. აქ მესამე მოსალოდნელი შედეგი იქნება ყველა დოკუმენტი მონიშნულია. მეოთხე. იქ კონტექსტურ მენიუშიც არის და რიბონ ბარზეც არის. მოდი კონტექსტურ მენიუდან გავაკეთოთ. შესაბამისად ამას ვაკოპირებთ. ოღონდ არჩეულ დოკუმენტზე არ გვინდა. ჩვენ გვინდა სად. მონიშნე ყველა დოკუმენტი. ყველა დოკუმენტზე, ყველა დოკუმენტზე ერთდროულად. ანუ ამით ვადასტურებ იმას, რომ ყველა დოკუმენტი უნდა იყოს მონიშნული. გამოიძახე კონტექსტური მენიუ. აქედანაც კი კონტექსტური მენიუ გამოჩნდა, ამას ვაკოპირებ აქედან. ჩავსვამთ ქვემოთ. შემდეგ მეხუთე, დავაჭიროთ ღილაკს რისთორ. ან დააჭირე. ღილაკს რისთორ. და ურნაში მასალა შედეგი გვაქვს, რომ ურნაში არაფერი დოკუმენტი არ არის. ურნაში დოკუმენტი არ არის. ან ურნა ცარიელია. მოდით ასე ჩობს ცარიელია. აქ ასევე შესაძლებელია, რომ დარწმუნდი. აი აქ უკვე ცოტა ვარირება შეგიძლიათ, რომ აი დარწმუნდი, რომ რეალურად ყველა დოკუმენტი არის აღდგენილი სხვადასხვა, ანუ თავის თავდაპირველ ადგილას, საიდანაც წაიშალა. ესეთი რაღაცა შეგვიძლია. მაშინ სანამ ჩვენ აღვადგენთ მანთხოწერია, სადაც საიდანაც იყო წაშლილი, უნდა დავიმახსოვროთ, ან ჩავიწეროთ, ან რაღაც სკრინშოტი გავაკეთოთ და შემდეგ ვნახოთ, რომ რეალურად ეს დოკუმენტები იქ არის, ანუ აღდგენილია თავდაპირველ ადგილზე. მოდი რომ დოკუმენტები რეალურად აღდგენილია იმ ადგილას, საიდანაც წაიშალა. აი ესე ვთქვათ. და აქაც მეექვსე შევწერთ, რომ დოკუმენტები, ვაფშე შეგვიძლია დოკუმენტები აღდგენილია, საიდანაც წაიშალა. ესე შეგვიძლია დავწეროთ. ეს არის ეს. და ეხლა როგორ გამოვიყენოთ შემდგომი პირობა? ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე აღარ გვაქვს არაფერი დოკუმენტი ურნაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შემდეგ ჯერზე ამ დოკუმენტებს ვერ ახვადგენთ ერთდროულად ყველას და ერთსაც ვერ ახვადგენთ, იმიტომ რომ არ გვაქვს ეს დოკუმენტები ურნაში. შესაბამისად შემდგომი პირობა იქნება, რომ ურნაში უნდა იყოს დოკუმენტები. ან
ხო, ურნაში ამაყე დოკუმენტები. ეგ ან ერთი ვარიანტი, ან მეორე ვარიანტი იქნება, რომ წაშალე Windows-იდან ან რამდენიმე დოკუმენტი, ხო? ესე შეიძლება. ან ეს ორივე არა, ანუ ლოგიკა და საბოლოო შედეგი ამ შემდგომი პირობის საბოლოო ჯამში იქნება, რომ ურნაში არის დოკუმენტები. შემდეგ, როდესაც ჩვენ ამას ვახორციელებთ, აი აქ სახელს დავწერთ, ვინ ვართ, აი თამარ ბარათაშვილი მე ვარ. როდისგან ვახორციელე ეს 13 ნოემბერი 2021. Pass fail. Modi pass. ანუ ან passed, ან წარმატებული, ან როგორც გინდათ ამ შემთხვევაში. მთავარია კომპანიაში, ანუ კომპანიის სტილისტიკას მიხვეთ და კომპანიაში რა პოლიტიკას გაქვთ, იმის მიხედვით გააკეთოთ ეს ყველაფერი. და შემდეგ არის ხარვეზის ნომერი. ხარვეზის ნომერი არ გვაქვს, იმიტომ რომ წარმატებულად გავიარეთ ეგ ტესტ კეისი. და მაგალითისთვის, აქეთ თუ გვაქვს წარუმატებელი, ან ჩავარდა, აქ უკვე ვწერთ ხარვეზის ნომერს. გააჩნია ისევ, სად ტრეკავთ ამ ყველაფერს. და იმის ნომერი უნდა ჩავწეროთ აქ. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ქონდა Visual Studio-ში ვაკეთებდით, ანუ ჩემს წინა სამსახურში, ახლა X-ray-ში ხდება და Jira-ში ხდება და ამ ყველაფრის გაკეთება არ გჭირდება ჩვენ ხელით. და მოკლედ ესეთნაირად. აი ასე დეტალურად უნდა იყოს დაწერილი ყველაფერი, ყველა ტესტ кейსი. და ჩეკლისტი ამ შემთხვევაში იქნებოდა ზუსტად კონტექსტური მენიუს გამოყენებით დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან. Ribbon bar-ის გამოყენებით დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან. აი ეს იქნებოდა ჩეკლისტი. და ტესტ кейსი არის აი ესეთი ნაბიჯები, სადაც ყოველ ნაბიჯს შეესაბამება თავისი მოსალოდნელი შედეგი აუცილებლად. და წინა პირობა თუ არსებობს, რა თქმა უნდა, თუ საჭიროა გააჩნია უშუალოდ შენს მიზანს, ანუ რას ტესტავ ამ ტესტ кейსით, მონაცემები აგრეთვე. მონაცემებში ასევე შესაძლებელია ჩაიწეროს ეგ რომელ ბრაუზერში უნდა გაკეთდეს, ან მობილურში უნდა გაკეთდეს, თქვათ, ან მაინც და მაინც Windows Explorer-ში. ჩვენ აღარ ვასაპორტებთ ამას, რა კაია. ხოდა ესე. პრინციპში, დროს რომ დავხედოთ ეს პატარა ტესტ кейსების დაწერის ვორკშოპი, შეგვიძლია დაასრულებულად ჩავთვალოთ, იმიტომ რომ დროც აღარ გვაქვს და მე ამ 10 საათის განმავლობაში მეტის მოცემა უბრალოდ აღარ შემიძლია. ამისთვის კიდევ საჭიროა ბევრი საათი. ხო, შევწყვეტ და შეარებას. თამარ, დიდი მადლობა ესეთი დეტალური ინფორმაციისთვის. მეკობრებო, თუ გაქვთ რაიმე კითხვა თამართან, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონი და გააჟღეროთ ან მოიწეროთ ჩატში. საბა, შეგიძლია ჩართო მიკროფონი და თუ გაქვს სურვილი რაიმე აზრის გამოთქმის, გამოდიოთ კიდევ უფრო. ის მოხდა. ნეგატიურ ტესტ кейსებს რამდენად ხშირად იყენებთ ხოლმე, მაინტერესებს. ან დავი კარიერის ნაობაში ასე დეტალურ ტესტ кейსებს რამდენად ხშირად ვიყენებ? არა, არა, ნეგატიურ ტესტ кейსებს. ა, ნეგატიურს? კი, ნეგატიურიც აუცილებელია, რა თქმა უნდა, და ახლა უბრალოდ ესეთი პოზიტიური გაჩვენეთ, თორე ნეგატიურიც ზუსტად ისეთივე ლოგიკით
იწერება, როგორც ამ შემთხვევაში ეს პოზიტიურები დავწერე. კი. მაგრამ ანუ ისე მგონი, რავი, ერთ პოზიტიურზე მომდის ხოლმე, რამოდენიმე ერთზე მეტი, შევაურზე მეტი და ბევრი ნეგატიური, ხო? პროექტსაც გააჩნია ალბათ, მაგრამ პროექტსაც გააჩნია, ფიჩერსაც გააჩნია, რას ტესტავთ კონკრეტულად, იმიტომ რომ ხანდახან შეიძლება ერთი ნეგატიური იყოს. ან გააჩნია. კი ბატონო. აი, აი, სიკი სილაბუსშიც ეგრე წერია, გააჩნია ყველაფერს, ბევრ რაღაცას გააჩნია. ანუ სტანდარტი არის, მაგრამ ის სტანდარტი უნდა მოარგო უკვე იმ არსებულ რაღაცაზე, რაც შენთან პროექტში არის. კი ბატონო, მადლობა. არაფრის. თეოდა სალმი, გისმენთ აბა? ა გამარჯობა. ერთი რაღაც ცოტა დილეტანტური კითხვა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ გამოცდილება არ მაქვს ამ სფეროში. მაგრამ ანუ ეს test case-ები მაინტერესებს, ანუ რაღაცა შინაარსობრივად, ანუ დაყოფილ რაღაც ვასათაურებ, აი თქვათ, რაღაცა გავდესტეთ, რაღაცა ბათანი და ანუ ვარქმევთ სათაურს, რისი test case-ია რეალურად თუ ანუ რაღაცა ერთად არის ჩაყრილი და ყველაფერი, აი მაგ მაინტერესებს. ვარქმევთ, აი მოკლე აღწერა რაც არის, ეგ არის ფაქტიურად test case-ის სათაური. როგორც მაშინ, ანუ როგორც მან დავწერა დოკუმენტის წაშლა ფოლდერიდან, იქ კონტექსტური მენიუს გამოყენებით, ან დოკუმენტის წაშლა ribbon bar-ის გამოყენებით, ასევე შეიძლება delete ღელაკის გამოყენებით და ასე შემდეგ. გასაგებია, მადლობა. თამარ, ერთი კითხვა შემოვიდა. გამარჯობა კიდევ ერთხელ. უშუალოდ test case-ებს არ test case-თან არ არის დაკავშირებული, თუმცა მაინტერესებს რა პროგრამები გამოიყენება პრაქტიკაში ავტომატური ტესტირებისას აპლიკაციის და ვების პერფორმანსის გასატესტად. BDD გამოიყენება ჩვენ შემთხვევაში given when then, ზუსტად ამის დამატება მინდოდა კითხების მერე. პარემ რახანძე შეკითხვა იყო, მოდით ამას კიდევ ერთხელ კი არა და ამასაც გაჩვენებთ ახლა. ვი ეჩიტოთი window. აა, გვაქვს ესეთი cucumber გერკინი. რო გადავიდეთ გერკინის სინტაქსზე. ანუ ეს არის given when then. ან ფაქტიურად იგივე რაც მე ხა პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი დაგიწერეთ, აქ არის რო given ეგ არის ეს preconditioni. When იქნება უკვე ნაბიჯები და then არის მოსალოდნელი შედეგი. ეს არის კარგი როდის, როცა შენს ტესტს ასევე ანუ ამ ტესტებს ასევე execution-ს უკეთებენ შენი კლიენტები. BDD ამიტომ ოქვია, ზუსტად behavior driven development. ან behavior-ი გაგმოცემული და მაგათი maintenance-ი ხდება გაცილებით უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ აი ესეთი დეტალური expected result-ები არ არის. და ასე დეტალურად არ არის დაწერილი, რომ აი ნაბიჯები არ არის იმდენად დეტალურად აღწერილი. ანუ აქ არის აღწერილი ის თუ რა უნდა გაკეთდეს პროგრამაში. აი when the maker starts the game, აქ რაც წერია, then the maker waits for a breaker to join. ანუ აი ესეთი იქნება, მე რო აი ესე დეტალურად აღიღწერეთ ეს კონტექსტური მენიუდან აქეთ კლავიშ მისა კავიატურის ღილაკით, დელიტზე დაჭერით და ribbon bar-ით და ასე შემდეგ. აქ უბრალოდ when, ანუ როცა
როცა აჭერ წარშის ხილაქს, შემდეგ ქართულად რო ვთქვათ, შემდეგ დოკუმენტი იშლება. Ada given როცა გვაქვს, given when the document is in the folder, when I select the document, then ამ შემთხვევაში end-ს ვამატებთ, როცა რამდენიმე ნაბიჯი არის when-ს ვამატებთ, ანუ when the მოდი დაგიწერთ, რაღა გაწვალებთ, ხო? აქვე დაგიწერთ ამას. So, given. ანუ end-ი რის შემდეგაც შეიძლება იმის გაგრძელება რა, ხო? როგორ? ანუ given-ი შემდეგ თუ იწერება end-ი, given-ს კიდე ერთ იმას ვამატებს conditions. Tools when's more when's და ხო, ანუ თუ end წერია, მაგ შემთხვევაში უმატებს მეორე conditions. ახლა given document exists in a folder, what? ახლა ცოტა სტილისტურად შეიძლება უფრო ამაზე თქვას. Ჩვენ ტიპი არჩანს ჩვენს ეკრანზე. End აა, ვაი, მე არ ვაშიარებ ეკრანს. მადლობა, რთიკო. აბა, სკრიპტი არ ჩანს, მხოლოდ საინფორმაციო კოდი ჩანს. გეკენის. აი. ფოლობრო ტექსტო დოკუმენტში რომ მარტივი იყოს თქვენთვის ამ გააზრება given document exists in a folder and აი ენდი შემთხვევაში მაგალითისთვის მე როგორც users არ მაქვს წაშლის უფლება ხო and I am a user with no permission to delete a document when I select a document in a folder and I delete a document მაგ შემთხვევაში the document იქნება, იმიტომ რომ კონკრეტული დოკუმენტია. Document. Then შეიძლება იყოს ეს, I see that document delete button is disabled. And then I can't delete a document. Ანუ ასეთ ნაირად ეგ არის უკვე პრინციპში ნეგატიური საბაში რომ მეკითხებოდი. და აქ არის given and ანუ ეს end-ი ამატებს ზუსტად კონდი მეორე რაღაც conditions პირობას given-ისთვის, რომ აი დოკუმენტი არსებობს ამ ფოლდერში და მე არ მაქვს წაშლის უფლება. შემდეგ when I select ანუ როცა მე ვირჩევ დოკუმენტს ფოლდერში და მე ვშლი დოკუმენტს მაშინ მე ვხედავ რომ delete-ის ხილაკი არის არააქტიური ან მაშინ მე არ შემიძლია დოკუმენტის წაშლა აი ესეთნაირად იწერება ეს BDD-ში, ანუ Cucumber-ში ეს test case-ები. და რატო არის კარგი? მოდით მე დაგიწერთ უბრალოდ იმ test case-ს, რაც გავიარეთ, რომ უფრო გასაგები იყოს. Given. ამ შემთხვევაში გვაქვს document exists in folder. When I select this document and I delete it
document then document is deleted. Ესე იქნებოდა BDD-ში დაწერილი ეს ჩემი ტესტი, რომელიც ასე ძალიან ძალიან დეტალურად აღწერა. Მაგრამ ნუ BDD-ს ძალიან მცირე კომპანიებს მცირე რაოდენობა იყენებს, ამიტომ მე გადავწყვიტე უფრო აი ეს Excel-ში აი ესე დეტალურად ნაბიჯ-ნაბიჯ გაჩვენოთ როგორ იწერება და თუმცა აი აქეთ რატო არის ახლა ამის მხარდაჭერა უფრო მარტივი და უფრო ნაკლები დროის მომცველი, იმიტომ რომ აქ უკვე აღარ წერთ იმას, რომ წადი და ნახე იქით რა ხდება, დოკუმენტი მართლა წაიშალა თუ არ წაიშალა და recycle bin-ში არის თუ არა, აქ უბრალოდ წერია then document is deleted. აი ხა ავტომატიზაციის მხრივ აქეთ ზუსტად აი ამ ნაბიჯზე ზუსტად ამოწვევ, რომ რეალურად ახლა recycle bin-ში არის თუ არა ეს დოკუმენტი. ხო. აქ კიდევ გვაქვს ჩვენ but keyword-ი. მაგალითისთვის თუ გვაქვს რამდენიმე დოკუმენტი given several documents exist in a folder when I select one document but I don't select other documents but then document is deleted. ძალიან ანუ ძალიან მარტივია და ძალიან ბანალური, მაგრამ ბათის გამოყენება სხვა შემთხვევაში შეიძლება. უბრალოდ აქ რა ვქენი რა. აი, როდესაც მე ავირჩი ერთი დოკუმენტი, მაგრამ დანარჩენი დოკუმენტები არ ავირჩიე, რომ ზუსტად კონკრეტულად ჩანდეს, რომ მე ეს დოკუმენტები არ ავირჩიე. მაშინ აი ეს არჩეული დოკუმენტი წაიშალა. Then selected. Document is deleted. Და იქით მაგალითისთვის იქ არის კონკრეტული ნაბიჯები, რაღაც შეიძლება კონტექსტური მენიუ ვაფშე გაქრეს და აღარ დაჭირდეს ვინმეს, ან შეიძლება ribbon bar-ზე აღარ იყოს. მაშინ ჩვენ დაგვჭირდება იქით შესვლა და ამ test case-ის ვაფშე საერთოდ წაშლა, რომ აღარ გვჭირდება, იმიტომ რომ არა რელევანტურია და შემდეგზე რომ ვინმე ტესტერმა არ გაიაროს ეს test case-ი და აი იცი რა ჩავარდა ეგ test case-ი და რატო და bug report შექმნის, რომ უნდა წაშლილიყო დოკუმენტი, მაგრამ ვერ ვში, იმიტომ რომ პროსტა ანუ კონტექსტური მენიუ აღარ არის და ამ დროს თურმე ადრე სადღაც წაიშალა და ვიღაცას დაავიწყდა ამ test case-ის ამოშლა ამ ფაილიდან უბრალოდ. და ამ შემთხვევაში, აი უშუალოდ BDD-ის შემთხვევაში აღარ დაგჭირდებოდა ამ რაღაც ცვლილებების გაკეთება test case-ში უშუალოდ. ხო, ეგ არის ძალიან კარგი რაღაც, ძალიან მარტივი რაღაცა ნამდვილად და უფრო მარტივად იწერება test case-ები ამ BDD-ის მიხედვით. ასევე Cucumber-ს რა აქვს კარგი? აქვს ქართული ენის მხარდაჭერა. თუ მაინც და მაინც ახლა ინგლისური ან თქვენ არიცით, ან თქვენმა კლიენტებმა არიციან და ავტომატიზაციას მაგალითად აკეთებთ თქვენ და გინდათ აჩვენოთ, რომ აი ეს ფიჩერები არის მაგალითად იქით. და აქეთ გვაქვს ქართულად და ნათარგმნია, რომ რა შეგვიძლია გამოვიყენოთ, რა ისინი keyword-ები, საკვანძო სიტყვები, რომ აი feature რეალურად არის თვისება თურმე. Background-ი არის კონტექსტი.
და ასე შემდეგ, given მოცემული, when როდესაც, then machine. ანუ ძალიან მარტივად არის ქართულადაც. მაგრამ ნუ rule მაინც rule-ად დატოვეს რაღაც. ხო, აი ამ ვებსაიტზე შეგიძლიათ cucumber.io შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ეგ ყველაფერი, რაც დაგაინტერესებთ უშუალოდ ამ cucumber-ში და BDD-ში ძალიან დეტალურად აღწერილი ყველაფერი და მარტივად ისწავლით. ასევე მინდა აქვე სადიყავი. ლოკალიზაცია. აი, აქ ვიყავი და მინდა აქვე გაჩვენოთ, რომ რა პროგრამულ ენებთან არის თავსებადი ეს cucumber-ი. აი, აქ წერი რომ Java-სთან, Node.js-თან და სხვა ბრაუზერებთან, Ruby, ბევრი არ ვიცი აქედან სხვათა შორის, C++ არის და ანუ ესენი რაც არის official არის უშუალოდ cucumber-ის მიერ მხარდაჭერილი. ა დანარჩენი ხა აი აქ C#, რაღაც .NET და კიდე რაღაცები, Python-იც, PHP-იც არის, ნუ ნახევრად official. აი აქ უბრალოდ წერია რა რას ნიშნავს. აი თუ გაქვთ პროექტი Java-ზე ან Node.js-ზე, თავისუფლად შეგიძლიათ გამოიყენოთ cucumber-ი. თამარ, კიდევ ერთი კითხვა. რა განსხვავება ავტომატურ ტესტირებასა და ჩვეულებრივ ტესტირებას შორის? თუ იგივეა, უბრალოდ ტექნიკა სხვა არის? ამ კითხვაზე ზაინტერესებს პატრონს. ძალიან საინტერესო კითხვა და ძალიან საჭირო. მოდით მე შევწყვეტ ახლა და შეარაბას და გიპასუხებთ ხო? კარგი კითხვაა და თან რთული კითხვაა. ზოგადად ჩვენ გინდ ავტომატიზაციისას, გინდ ხელით როცა ვაკეთებთ ამ ყოველ ამ ტესტავთ, მაგ შემთხვევაში ჩვენი მიზანი არის რომ ვიპოვოთ რაღაც ხარვეზები და შესაბამისად მერე შევასწოროთ და ხარისხიანი პროდუქტი მივაწოდოთ საბოლოო კლიენტებს. ავტომატიზაცია აკეთებს პრინციპში იგივეს, რასაც ჩვენ ხელით ვაკეთებთ. უბრალოდ ავტომატიზაციას ვიყენებთ იმ დროს, როცა ჩვენ ერთი და იგივე საქმის გამეორება გვიწევს. მაგალითად, რეგრესიული ტესტირების დროს ჩვენ ვიყენებთ ავტომატიზაციას. იმიტომ რომ რეგრესიული ტესტირების დროს მაინც ერთი და იგივე test case-ები უნდა გავიმეოროთ ხელით. და ხო უბრალოდ ის უნდა გვახსოვდეს, რომ ავტომატიზაცია ყველაფერი არ არის და თუ რაღაცა ავტომატიზაციაში ჩავარდა, ანუ ტესტი ავტომატიზაციაში ჩავარდა, ჩვენ ეგრევე კი არ უნდა დავიწყოთ, რომ აი მოდი ბაგ რეპორტი შევქმნათ, იმიტომ რომ ის სცენარი ჩავარდა ავტომატიზაციისას. არა, ჩვენ ვუყურებთ რა ხდება და რატომ ჩავარდა. და მე ჩვენ თვითონვე ვიკვლევთ რატომ ჩავარდა და თუ აღმოჩნდა მაგალითად რაღაც კონექშენის პრობლემა იყო, იქით სერვერთან არ იყო კავშირი, ან იქით სატესტო მონაცემები აღარ არსებობს უბრალოდ და მაგითა ჩავარდა, მაშინ ცხადია ხა არ ვქნით არაფერ ბაგ რეპორტს. და თუ ჩავარდა რეალურად რაღაც უკაცრავად რაღაც მიზეზის გამო, უშუალოდ კოდში, მაშინ ვქნით ამ ბაგ რეპორტს. ანუ ავტომატიზაცია არ უნდა იყოს ერთადერთი. ეს არის ტესტერის დამხმარე ხელსაწყო თავისი საქმის გასაკეთებლად. თამარ, მადლობა. კიდევ ერთი კითხვა ნათიასგან. როგორ ფიქრობ, როდესაც ავტომატიზაციაში გვაქვს ძალიან დეტალური სცენარი, როგორც პოზიტიური, ასევე ნეგატიური, BDD კარგი პრაქტიკაა თუ არა? კი, ჩვენ ვიყენებთ პოზიტიურ, ნეგატიურ ყველანაირ სცენარს და BDD-ს ვიყენებთ ამ შემთხვევაშიც. იმიტომ რომ ჩვენ
აი BDD-ს როცა ვიყენებ ჩვენთვის უფრო მარტივია, კი შეიძლება Java-ც ვიცოდეთ და იქ C++-იც ვიცოდეთ ავტომატიზაციაში, მაგრამ როდესაც BDD-ში არის დაწერილი და ჩვენ კითხულობ ჩვეულებრივი ენით, მაინც ჩვენთვის მაინც უფრო აღქმადია და არ გჭირდება შიგნით კოდში ჩახედვა და გამოკვლევა რას აკეთებს. და პირდაპირ აი აქ წერია რასაც აკეთებს და მე შეგიძლია პირდაპირ გაუშვა ის უშუალო სცენარი ვთქვა, რაც შენ გჭირდება იმ მომენტში, ეგეც შეიძლება. ისე ერთი პლუს იმის რომ აი Excel-ში არ წერენ ხოლმე და სიტყვაზე გერკინში წერენ კუკუმბერის სხვა იმაში. არის ის რომ ანუ სიტყვაზე ავტომატიზირებული თუ არის test case-ი და იქ ვერ იგებ კოდს ხო? ანუ აქეთ გადმოხვალ და უკვე ადამიანური ენით გიწერია რა და აღარ გიწოთ. ნამდვილად ასეა. კი ბატონო. მე მგონი მეტი კითხვა არ არის, მეგობრებო, თუ კითხვის თუ გსურთ რაიმე აზრის გაზიარება, შეგიძლიათ ჩართოთ მიკროფონის ან დავასრულებთ თან და შეხვედრას. ხო, უბრალოდ კიდევ რაღაცას ვახსენებ ავტომატიზაციისთან დაკავშირებით, რომ ავტომატიზაციას ხანდახან ჭირდება ინვესტიცია. თუ კომპანიას არ აქვს შესაბამისი თანხა და არ შეუძლია გამოყოს რაღაცა თანხა ამისთვის, შესაბამისად ჩვენ ტესტერებს გვჭირდება ყველაფრის ხელით და მანუალურად გატესტვა. და ხანდახან იმის თანხაც არ აქვს, აი რაღაც test trail-ი იყიდოს ან ნებისმიერი სხვა ხელსაწყო, რაც უფრო გაგვიადვილებს საქმეს test case-ების წერისას და გვიწევს ახლა ესე დეტალურად Excel-ში ყველაფრის დაწერა. დიდი მადლობა. მე მგონი უკვე შეგვიძლია დავასრულოთ დღევანდელი შეხვედრა. საინტერესო იყო, თამარ, დიდი მადლობა შენი დროისთვის და შენ გამოსილების გაზიარებისთვის. მეგობრებო, კიდევ გვექნება მსგავსი შეხვედრები. გვადევნეთ თვალი შემდეგ თვეშიც გავაზიარებ თუ რა სახის აქტუალურ თემას შემოგთავაზებთ. დაგემშვიდობებით და ნახვამდის. დიდი მადლობა. მადლობა. საუთმეს ჩემი მოწვევისთვისაც. მადლობა.